სალამი, მოგესალმებით. ვაგრძელებთ ჯონ მაკარტურის საუბრების ქართულ ენაზე ატვირთვას, ეს არის ბიბლიური კითხვები და პასუხები. შემდეგი მე-80 სესია დაიწყო 2024 წლის 18 თებერვალს. თითქმის 2 წელი გავიდა ბოლო იმიდან, უკვე ჯონ მაკარტურის პირველი ოპერაციები ჩაუტარდა და წევრთა კონფერენციაზეც არ გამოჩენილა, ასე რომ დიდი პაუზის შემდეგ ის ჩდება და 1 წელიწადში გარდაიცვალება ზუსტად. ეს არის ბოლო შეხვედრა და მე გამიკვირდა კიდევაც როგორ ჩაატარა ეს. და იგივე არნო ბაბაჯანიანი, რომელმაც გახსოვთ წინათ დასვა კითხვა, სომეხის წარმოშობით ძალიან საინტერესო კითხვა სვავს ქრისტიანულ ნაციონალიზმზე, რომელიც არის ძალიან აქტუალური დღეს. იცი ჩარლი კირკიც კი ამბობდა რომ არ იყო, მაგრამ უშუალოდ მონაწილეობას იღებდა. მე გითხარით ასევე პიროვნება, რომელიც პასტორია აიდაჰოში, რომელიც ძალიან ახლოს დაკავშირებულია სამხედრო მინისტრთან ტრამპის და მაგას ზუსტად ეს იდეოლოგია აქვს, რომ გითხარით პოსტმილენიალიზმზეც რომ მათ ჯერათ, რომ მათი მოვალეობაა ქრისტიანი ნაციონალისტების, ამას აკეთებს რუსეთის, ამას აკეთებს საქართველოს, რო იცოდეთ. ეს არ არის მარტო ამერიკის, რომ მათი მოვალეობაა, რომ მოამზადონ ნიადაგი, გავრცელდეს ქრისტიანობა ყველა სფეროში, კულტურის, მთავრობაშიც ქრისტიანები შევიდნენ, აიღონეს ძალაუფლება, რათა დაუპირისპირდნენ ისლამს, ასევე სხვა წარმართულ იმებს და მერე მოვიდეს იესო ქრისტე. აი ამის ჯერად და მას წამთ, რასაც ბიბლია არ ადასტურებს. ბიბლია პირიქით ადასტურებს, უფრო და უფრო გაუარესდება და ქრისტე მოდის მერე. ამ გაუარესების შემდეგ, ხო? ეკლესია აყვანილი ატაცებულია, ეკლესია არ იღებს მონაწილეობას აქვს. ასე რომ, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, ქრისტიანული ნაციონალიზმი და ბევრს აქვს არასწორად ეს გაგებული. ამას აკეთებდნენ სხვათა შორის ჯვაროსნებიც. ჯვაროსნები რა მიზნით მიდიოდნენ წმინდა მიწის და ვერაფერი ვერ გამოუვიდათ, ხო ხედავთ არა? იმიტომ ღმერთი არ მუშაობს ესე. ასევე ვინც ისრაელს ეხმარება, ესენიც ესეთები არიან, იცოდეთ, ხო, რომ უნდა დაჩქარება ამ პროცესებისა. თვით ნათანიახუსაც რაბინი ეუბნება, რატომ ხართ გაჩერებული, რატომ არ აჩქარეთ მესიის მოსვლას. და ესეა მუსლიმანებიც, რომ მუსლიმანებსაც ჯერათ იესოს მოსვლის, ანტიქრისტესის და ასევე მათ ყავთ კიდე ერთი წმინდანი, რომელიც უნდა მოვიდეს და დაეხმაროს ამ პროცესებს. ხედავთ, როგორი მსგავსია და იეღოველებსაც იცით რომ მსგავსი აქვს, ხო, აქ დედამიწაზე 60-ის დამყარება. ასე რომ ნახეთ როგორია ინტერპრეტაციები. ამიტომ ჩვენ როცა ვიცით სწორი, ხო, ეს ანიშნავს რომ პასიურად ვიყოთ, მაგრამ იმ აქტიურობას ჩვენ არ ვიღებთ მონაწილეობას, რასაც სამყარო და ეს ხალხი, აი ტრამპის არჩევომაც. ნახეთ რა გააკეთა, იცით და ყველა დილით, ყველა განცხადება მისი ურთიერთგამომრიცხავია. აი აქ ჩანს უკვე რომ არასწორ გზაზე დგანან ეს Make America Great Again, ესე იგი გახადე ამერიკა ძლიერი ისევ. ეს არის მაგა, იცით ეს სლოგანი. და ჩარლი კირკიც ამას შეეწერა საწყალი ახალგაზრდა ბიჭი, რომელსაც კარგად არ ქონდა გარკვეული. მოდით მოусმინოთ ახლა რა აზრის ახართ ქრისტიანულ ნაციონალიზმზე, თეონომიაზე, ესე იგი თეოკრატიული ეკონომია ალბათ ამას გულისხმობს და იმედისმომცემ ესხატოლოგიაზე. იმედისმომცემში ეს იგულისხმება პოსტმილენიალიზმი. და ჯონ მაკარტური მარტო შეიმართლება და დიდი კითხვაო და შემოიფრქვა მარტო ქრისტიანულ ნაციონალიზმზე, რომელიც იმათაც მოიცავს. მიესალმება ჯონი მაკარტური, მიესალმება ყველას და ამეუბნება რომ დიდი ხანია ეს არ გავიკეთებია, მე უფრო მოხუცი ვარ ვიდრე ადრე ვყოფილ ვარ, ამიტომ არ ვიცი ბევრი რამე მახსოვს თუ არა, სანამ გამოცდას არ ჩავაბარე თქვენთან, ასე რომ ეს შესანიშნავი შესაძლებლობა იქნება რომ გამოცადოთ და კითხვები დასვათ. ამ წლების განმავლობაში ჩვენ ყოველთვის ვაკეთებდით ამას და ყოველთვის ქონდა განცდა რომ ჩვენი მსახურების დიდი ერთგვარი გარკვეული ნაწილი იყო იმის ცოდნა თუ რა გაქვთ თქვენ გულში და რა კითხვები გვაქვს და რომ ქადაგებელსაც არ შეშინებოდა მასზე პასუხების გაცემა. ჩვენ მრავალი წლის წინ დავიწყეთ ეს ტრადიცია და იმედი მაქვს რომ გავაგრძელებთ. იმედი მაქვს რომ ასევე გავცემთ პასუხს თქვენ დასმულ კითხვებზე. ასე რომ ჩვენ დავიწყეთ მარჯვნივ, გითხრათ თქვენი სახელი და თქვენი კითხვა. საღამოშვიდობისა ძმაო ჯონ. საღამოშვიდობისა მე არნო ბაბაჯანიანი ვარ. დიახ, არნო ბაბაჯანიანი. კეთილი, გისმენთ. ჩემი კითხვა ასეთია, რადგან დიდი დავალების თეოლოგიური დასკვნა
მესიის გამარჯვება და დიდი დავალება ის ღმერთმა რო უთხრა მოციქულებს, რომ წადით და დამიმოწაფეთ და გაავრცელეთ ქრისტიანობა, ხო? და ასწავლეთ ჩემი სახელით. ეს არის დიდი დავალება. ზოგი ამბობს დიდი კომისია, დიდი დავალება. ამ ფონზე როგორ უნდა განვიხილოთ ბიბლიური ქრისტიანი ნაციონალიზმი, თეონომია და იმედისმომცემი ესხატოლოგია. და ჯონ მაკარტური პასუხობს. დიახ, ეს საკმაოდ დიდი კითხვა არნო, ამიტომ მოდით უბრალოდ ქრისტიანული ნაციონალიზმით შემოვიფარგლოთ. მარტივ პასუხს გაცემ. ასეთი რამე არ არსებობს. არ არსებობს ბიბლიაში ქრისტიანული ნაციონალიზმი. ღვთის სამეფო ამ ქვეყნიური არ არის. იმიტომ რომ იესომ თქვა, ჩემი სიტყვები არ არის. ჩემი სამეფო ამ ქვეყნიური არ არის. გახსოვთ ხომ? თორემ ჩემი მსახურები იბრძოლებდნენ ამის გულისთვისო. გახსოვთ პილატესთან საუბარში. მისი სამეფო ამ ქვეყნიური არ არის. ამ ქვეყნიური სამეფო ეს ცალკე სამეფო არის და რომლის პრინციპიც იცით რომ სატანა და ეშმაკია. ისინი ერთმანეთთან არ არიან დაკავშირებული. ქრისტიანული სამეფო, ცათასასუფეველი და აქაური მიწიერი სამეფო ერთმანეთთან არ არის დაკავშირებული. ეხლა სხვაგვარად ვიტყვი ამას. არაფერი არ ხდება არც ერთ ერში, ეს იქნება კომუნისტური ერი, მუსლიმანური, კვაზი ქრისტიანული ერი თუ ათეისტური ერი. ამ ერში არაფერი არ ხდება პოლიტიკურად, სოციალურად, რომელსაც რაიმე კავშირი ჰქონდეს ღვთის სამეფოს წინსვლასთან. რადგან ღვთის სამეფო ამ სისტემისგან გამოყოფილია. ღმერთი თავისი სუვერენიტეტით აშენებს თავის ეკლესიას და ჯოჯოხეთის კარიბჭეები ვერ ძლევენ მას, თქვა იესომ. ამიტომ იდეა რომ ქრისტიანობის წინსვლის ნაწილად უნდა დააკავშიროთ გარკვეული პოლიტიკური ძალისხმევა, გარკვეული პოლიტიკური პროცესები, გარკვეული სოციალური პროცესები, ძალაუფლების ან გავლენის მოპოვება კულტურაში. ეს უსხვა, სრულიად უცხოა ქრისტიანობისათვის. ჩვენი უფალი არასდროს არ მიმართავს გავს რამეს და არც მოციქულები და განსაკუთრებით პავლე არასდროს არ აკეთებდა ამას. ის არ ცდილობდა რომის იმპერიის გაჯანსაღებას, ის არ ცდილობდა რომელიმე მმართველის კეთილგანწყობის მოპოვებას, სადაც მას უწევდა ცხოვრება. მაგრამ ეს ახლა ანიშნავს, რომ ჩვენ გულგრილები ვიყოთ, პასიურები ვიყოთ და ბერება დაღვიკოცოთ და გავიქცეთ მთებში. არა. რაც მოვლენებიც ხდება, ჩვენ ამას დაკვირვებით ვაკვირდებით და ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ რამოდენიმე კვირის უკანაც. ჩვენ უნდა ვიყოთ ის ადამიანები, რომლებიც იცამენ სიმართლეს, რომელიც არის მარილი და სინათლე ამ საზოგადოებას. და როდესაც ხმის მიცემაზე მიდგება საკითხი, ჩვენ ხმას ვაძლევთ იმას, ვინც ყველაზე სამართლიანი ვარიანტია. ცხადია, ჩვენ არ შეგვიძლია ხმის მიცემა პირდაპირ გაგებით იმ ადამიანებისათვის, ვინც ქრისტიანულ სოფხედლობას ქადაგებენ, მაგრამ მივცეთ ხმა იმას, რომელიც ასახავს ჩვენს ერთგულ ღვთის სიმართლის მიმართ. ჩვენს ერთგულებას ღვთის სიმართლით, ასე რომ ჩვენ ვერ ავირჩეთ ისეთ ადამიანს, რომელიც მაგალითად აბორტის გაკეთებას აპელირებს, LGBT-თვის წარმომადგენელს, ან ვიღაცა თემის მოხრეც, ან ღვთის სამართლიანი მორალური სტანდარტიდან რაღაცა გავლენას, გადახრის გავლენას ავლენდა. ესეთ პირს ვერ ავირჩეთ, ვერ მივცეთ ხმას მას, ხო? და დღეს ეს უფრო და უფრო რთულდება. ხვდებით ხომ ასე? ისე იმიტომ რომ იცვლება ორივე მხარეს პოლიტიკური სპექტრის პოლიტიკოსები. იმიტომ ზოგჯერ როდესაც პოლიტიკოსები მაგალითად უფრო კონსერვატორული გვეჩვენებიან და აბორტის წინააღმდეგი არიან, შეიძლება ისინი უფრო სხვა სპექტრში უფრო ცოდვილები და უფრო ბოროტები იყვნენ სხვა კატეგორიებში. ხედავთ და ძალიან რთული ამის გარკვევა. თუ ვინ არის ნამდვილი პატიოსანი და ვინ არის უბრალოდ არაკეთილსინდისერი და ძალაუფლებისაკენ მიისწრაფის. და ეს მინიშნება, ჩემი აზრით, ეს მინიშნება 2024 წელს უკვე ტრამპზეც გააკეთა ჯონ მაკარტურმა. ჩემი აზრია, უკვე რომ არჩევნები მოდის და ტრამპზეც გააკეთა, უკვე რომ ძალაუფლების ნებისაკენ სწრაფვა. ეს ჩემი აზრია, რომ იცოდეთ, უბრალოდ დაურთავ ამას. მაგრამ საბოლოოდ ჩვენს ყველაფერს ვაკეთებთ იმის გაგებით, რომ ეკლესიის პასუხისმგებლობა არ არის ამ სამყაროს სამეფოს წინსვლა, პროგრესი და გაჯანსაღება. ეს მცდარი თვალსაზრისია. ქრისტიანული ნაციონალიზმი ჩვეულებრივ დაკავშირებული იმასთან, რასაც ჩვენ ადრე ვახსენეთ, პოსტმილენიალიზმს უწოდებენ. ეს არის შეხედულება, რომ ეკლესიას როგორღაც კულტურაზე გავლენის მოხდენით შეუძლია ქრისტეს სამეფოს დაჩქარება და მოყვანა. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ეს არის იდეა, რომ ქრისტე ბრუნდება და ამყარებს თავის სამეფოს არა დიდი ურვის შემდეგ და დიდი ტანჯვების შემდეგ, არამედ ეკლესია ამზადებს ამას, რომ ქრისტე მოვიდეს. ხედავთ? და მერე გადასცემს ამას ქრისტეს. ეს არ არის, რასაც წმინდა წერილი გვასწავლის. ის, რასაც წმინდა წერილი გვასწავლის, არის ის, რომ ჩვენ სწავლობთ გამოცხადების წიგნიდან საქმეები
და ცხოვრება უარესდება, უფრო და უფრო უარესდება და საშინელებები ხდება. კაცობრიობის ისტორიის დასასრული არ არის ეკლესიის ტრიუმფი, რომელიც მეფობს სოფლიოში და იღებს ადამიანური სამეფოების სტრუქტურებს. არა, ეს არ მოხდება. კაცობრიობის ისტორიის დასასრული მორწმუნეები იდევნებიან, კლავენ, სრულად საპირისპირო იმისი, რასაც ქრისტიანული ნაციონალიზმი ქადაგებს და ელოდება. ამიტომ ჩვენ გვჯერა, რომ ბიბლია გვასწავლის, რომ ყველაფერი უარესდება და ღვთის რისხვისაკენ მიემართება, რასაც ჩვენ ხედავთ გამოცხადების წიგნში. შემდეგ კი ჩვენი უფალი თავად ბრუნდება თავის სამეფოს ათასწლეულის დასამყარებლად, რაც ნათლად არის ნათქვამი გამოცხადების წიგნში. ხოლო ათასწლეულის შემდეგ ისევ სატანა, დაბორკილი სატანა გამოშვებული იქნება და კიდევ შეაცდეს ერებს და აი ამის ხდება მთლიანად ამ დედამიწის აორთქლება, დანგრევა და ახალი ცისა და ახალი მიწის გაჩენა, ახალი იერუსალემი მარადისობაში. ეს არის ჩემი პასუხი. იმედია ეს დაგეხმარებათ. მადლობა კითხვისა და მოსმენისათვის.